ყველაზე ცნობილი შენი ვიდეო, ტბაში რო ხტები და უცებ რო აღმოაჩენ რომ ტბა არის გაყინული. <laughs> მართლა ეგრეა, იმიტომ რომ ეგ ვიდეო ეგრე რომ მოხდა, ეგ მინდოდა, ანუ 10 წამიანი სტორის გადაღება, რომ ცივ წყალში როგორ შევდივარ რა, ანუ ხო და ეხლა წყალში ფეხებით არ შევდივარ ხოლმე, ხვდები ხოლმე ყოველთვის რა, ხო და ანუ ის ვერ გავანალიზე, რომ ეს რომ მე თავზე მეგონა რომ თოვლიანი წყალი მეგონა, თურმე გაყინული ყოფილა რა. ვაიმე მეთქი ეს რა ვქენდი, მაგრამ მე რომ ხელში თავში ხელი წავივლე და რომ მივხვდი რომ თავი დაჭრილი მქონდა რამოდენიმე ადგილზე, ვაიმე მეთქი რა სულელი ვარ. მერე ეგრევე რა თქმა უნდა ის რა ქვია თავზე წავიკარი მაიკა რაღაცა, ეხლა მოვდივარ სახლში და მეთქი ვიდეო ხო გადავიღე და ჩემ თავზე მე თვითონ გამეცინა რა, ხო და ფიქრობ ეხლა დავდო არ დავდო, დავდო არ დავდო, მაგრამ რო დავდო ხო იტყვიან რომ სულელია, მაგრამ მეთქი ხო ეს ხო ფაქტია რა. <laughs> შეიძლება მამაჩემს უკეთესი მინდოდი, მაგრამ რა ვქნათ.